შენ საღამო რო ჩემი გაკეთებული ფორტოხლის სუკატი როგორ გააკეთე შენ აი ეს სტაფილოსი კიტრის ათლელი თლი ფორტოხალს ეს სტაფილოსფერ ნაწილს ვაშორებ სასურველ ზომებად ვჭრი მე მომწონს გრძლად რო ვჭრი იმიტომ რომ დეკორებშიც გამომადგება ხოლმე მე ერთ-ერთზე შაქარი და წყალი არ ვადუღებ ჩაუყრი ამ კანს და იმ ვადუღებ მანამდე სანამ არ გახდება რაღაცა ესეთი ოქროსფერი ფერი და ზადარი ინახება, არ ვიცი. იმ თავისივე სითხეში ინახება, ხო? კი, კი, სიროფში, ხო, ნუ. ფაქტობრივად მურაბას ავითარი, ხო? კი, ფაქტობრივად მურაბა, უბრალოდ ანუ დესერტები, კექსები, არ ვიცი, ბევრი ის აქვს და დატვირთვა და ბევრი ფუნქცია ცუკატებს, მე მაგალითად, ესე, ბევრს გავაკეთებ ხოლმე, სამსახურში ბევრს ვაკეთებ, დავლუქავ და აი ერთი წელი, შეიძლება უფრო მეტიც, თუ გაძლო. ინახება და გაქვს. კი,